Prezidentis mravelțelioani gegmebits inase archeno da kitva, romelic opozițias da arasamtvarobo sektors tanabra datsuxebs. Apirebs tu ara Mihail Saakashvili meore saprezidento vadis gasvlis shemdeg ძალაუფლების datmobas. Damatsadet 2, 3, 4 წელი. Მეტი საქმე არ მაქვს ჩვენი აშენებული ქვეყანა თქვენ გადმოგაბაროთ. Ჩვენ ვაპირებთ საქართველოს ვაშენოთ შემდეგი მრავალი წლის განმავლობაში. Ეს საპრეზიდენტო ვადის მიწრულს ნათქვამი მიხეილ სააკაშვილის ფრაზებია. Mihail Saakashvili Rustavelebs Tbilisi Rustavis 17 kilometriani magistralis gaxsnaze aghmshenebobis mnishnolobaze esaubra da saamisot saciro drot mravali tseli daasakhela. Tsen vapirebs ro gavagzelot sva aghmshenebobis protsesebi. Ეს არ უკავშირდება მხოლოდ ვადებს, არავადებს, ჩვენ ვაპირებთ რომ საქართველოს ვაშენოთ შემდეგ მრავალი წლის განმავლობაში. Ჯერ კიდევ 4 თვის წინ ქვეყნის პირველი პირი მხოლოდ წყალტუბოს ევროპაში ყველაზე მაგარ ადგილად გადაქცევისთვის 2-3 ან სულაც 4 წელიწადს ითხოვდა. წყალტუბო ხელ ყოფილ საბჭოთა კავშირში იყო ყველაზე მაგარი ადგილი. Მე გაძლევთ გარანტიას, რომ მომეცით დამაცადეთ კიდე 2-3 4 წელი და ნახეთ თუ არ გავხდით მთელ ევროპაში ყველაზე მაგარ ადგილად. Martoli Gudi lideris განცხადების კომენტარისგან თავსიკავებს. Პრეზიდენტის მიერ წინასაარჩევნოდ მრავალწლიან სამომავლო გეგმებზე საუბარი კი ოპოზიციას აფიქრებინებს, რომ ის ხელისუფლებაში დარჩენას კიდევ დიდხანს გეგმავს. ყველამ კარგად ვიცით, ის არაპირებს ხელისუფლებიდან წასვლას. ის ჩვენ უნდა გავუშვათ ხელისუფლებიდან და გავუშვათ კიდევაც. Სააკაშვილის განცხადებები მრავალწლიანი აღმშენებლობის თაობაზე უკვე გვესმის დიდი ხანია. გვესმოდა ჩვენ დიდი ხანი სიღარიბის დაძლევის თაობაზე, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ერი ჩავძირეთ და ქვეყანა სიღატაკეში. Საარჩევნო პოლიტექნოლოგიების ექსპერტ კახი კახიშვილს მიაჩნია, რომ არსებული პოლიტიკური რეალობა პრეზიდენტს მხარდამჭერების დასაიმედებლად მსგავსი განცხადებების გაკეთებას აიძულებს. ერთი არის მისი სურვილი და მეორე არის ტექნოლოგია, რომლითაც ფაქტობრივად მესი ჩუზავნის თავის მხარდამჭერებს, რომ არ მოდუნდნენ და ის არსაწასვლას არაპირებს და ამიტომ მობილიზაციას ქმნის ძირითადად და ეს კარგად მუშაობს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ამ შემთხვევაში, როდესაც ძლიერი ოპონენტი ჩდება ხოლმე, ყოველთვის ხელისუფლებაში მყოფი ხალხი ექსპერტი ფიქრობს, რომ მიხეილ სააკაშვილს სინგაპურისა და იაპონიის მაგალითების შემთხვევით არ მოხავს და მართლობის მრავალ ათეულწლიანი სტილი საქართველოს პრეზიდენტისთვის მისაღებია.